თქვენ დღეიდან მანქანა გეყოლებათ. მოგიგეთ ავტომობილი. ავტომობილი. BMW. BMW M4 CS კუპე, რომელიც დღეიდან არის თქვენი, შესაბამისად გილოცავთ. აი ეს უმშვენიერესი, ძალიან ძვირფასი საჩუქარი მიამასგან თქვენ. კვიჩა, გაგვაგონეთ თქვენი ხმა. ვიხარით, მე მგონი ემოციებისგან რაღაცნაირად გარინდული ახლა. კვიჩა. ხედავ აი თქვენ უკან რო არის. კვიჩა, შეხედე. აი ეს არის თქვენი მანქანა, ეს მანქანა დღეიდან თქვენია. გილოცავ. დიდი მადლობა. წამოდი და აი ჩვენი მთავარი გამარჯვებული. ნაწილობრივ მოულოდნელობა, ნაწილობრივ არ დაჯერების პატარა მომენტი. ვცდილობდი ჩამერთო გადაცემა. ბოლო ემოციებზე კიდევ იმოქმედა თქვენმა დასმულმა შეკითხვებმა. გყავთ თუ არა მანქანა, გაქვთ თუ არა მართვის მოწმობა, გსურთ თუ არა გყავდეთ მანქანა და აი მესამე კითხვაზე უკვე მივხვდი რაც ხდებოდა. ათასობით, 10,000-ობით ბილეთს შორის მართლაც როგორი იღბლიანი უნდა იყო ადამიანი, რომ სწორედ შენი ბილეთი ამოვა, ესე იგი ეს მანქანა თქვენი უნდა გამხდარიყო. ჩვენც მართლა ამ მომენტში იმდენად ნერვიულობდით, მე და თაკო, ჩემი გულისცემის ხმა მესმოდა. გადმოგსხმოდეთ ბატონი ხვიჩას გამაგრილებელი თუ ცხელი სასმელები, წყალი ხო არ მიტყვია. საოცრება! და ამჯერად უკვე ამ სილამაზის ოფიციალური მფლობელი ხართ თქვენ. შესაბამისად გასაღები არის რა თქმა უნდა. კიდევ.